2015 წელი თბილისისა და ზაარბრუკენისთვის საიუბილეოა. 40 წელი სრულდება მას შემდეგ, რაც საქართველოს დედაქალაქი გერმანიის ამ ქალაქს დაუმეგობრდა. ამ თარიღისთვის ზაარბრუკენში საზეიმო ღონისძიებები იგეგმება. თბილისის მოედანზე დაგეგმილ კონცერტში ქართველი შემსრულებლები მიიღებენ მონაწილეობას. საორგანიზაციო საკითხებს თბილისის მერია კურირებს. შორნა კოპალეიშვილი გაგვაცნობს ორი ქალაქის 40 წლიანი მეგობრობის აღსანიშნავ წინასამზადისს. ეს თბილისთან დაძმობილებული ქალაქი ზაარბრუკენია. დაძმობილების შესახებ ხელშეკრულება ორ ქალაქს შორის უკვე 40 წელს ითვლის. მალე ქალაქის დღეს შტარტფესტზე ეს თარიღი სადღესასწაულოდ აღინიშნება. დაძმობილებულ ქალაქთან ერთად დღესასწაულის ორგანიზებაში თბილისის მერიის კულტურული ღონისძიებების ცენტრის ჩაერთო და ის ქართველი მუსიკოსების მონაწილეობით დაიგეგმა. აქცენტი სწორედ ქართველებზე იქნება გაკეთებული, მით უმეტეს რომ ეს თავარი და ძირითადი ღონისძიება იქნება თბილისის მოედანზე, რომელიც ზაარბრუკენში არსებობს, დიდი მოედანია, ძალიან ლამაზი. ამ ჩვენ დაძმობილების ნიშნად ქვია თბილისის მოედანი. ამ ქალაქში ამ მოედანს ისევე როგორც თბილისში არის ზაარბრუკენის მოედანი სხვათა შორის. ისე რომ მე დარწმუნებული ვარ, რომ იქნება გრანდიოზული, ძალიან საინტერესო სანახაობა. წარმოადგენთ, რავი, ძველიც იქნება, ახალიც იქნება. პრინციპში შერეული კონცეფტი იქნება, ასე ვთქვათ. საუბრობს ვიცნობ ცოტა და ამიტომ პირველი ჩასვლა არ არის და მიყვარს ეს ქალაქი და იმედია კაი კონცერტი გამოვა. განსაკუთრებულად ემზადებიან სპორტული ცეკვების ეროვნული საბჭოს მოცეკვავები. რთული არ აღმოჩნდა, თუმცა 33 რეპერტუარისთვის ცეკვების დადგმა ამ კონცერტისთვის პირველად დაიგეგმა ზაარბრუკენში მცხოვრები რეჟისორის ვლაშა ონიანის ინიციატივით. პირველად ხდება, რომ ნიაზის სიმღერებზე ესე ქორეოგრაფია გაკეთდა და საინტერესოა ძალიან და გვაინტერესებს. მე უკვე ნავე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან კარგი იქნება, მაგრამ მაყურებელი იქ დარწმუნდება. ლაშასთან მქონდა შეხვედრები თბილისშიც და მე გვაქვს ინტენსიური ესეთი ურთიერთობა და რაღაც დეტალებზე ესე ვათანხმებთ ხოლმე ის გერმანიიდან და საქართველოსთან. ჯგუფ ნიუტონისთვის ეს სადებიუტო გასვლა იქნება. ამ შემადგენლობითა და ახალი პროგრამით. მუსიკას, რომელსაც ერთობლივად ქმნიან ელექტროფიუჟენი უწოდეს. მათი რეპერტუარი ქართულ მუსიკალურ თემებსაც აერთიანებს. პატარა სარეპეტიციო სივრცეში ნიუტონის წევრები დიდი შემართებით ემზადებიან. ეს ხდება იმ ქალაქში, სადაც არის წესით ბევრი კარგი მსმენელი გვეყოლება და არ ვიცი, ნახოთ, მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ყველას მოეწონება ეს ერთი დიდი წინ გადადგმული ნაბიჯი იქნება ჩვენი ჯგუფისთვის. რავი, ძალიან მომართულები ვართ იმისთვის, რომ ეს პროგრამა გავაკეთოთ ძალიან პასუხისმგებლობით ვუძგებით, რომ ძალიან ბევრი ადამიანია, ვინც ძალიან დიდი თანადგომით და ისევე არის ჩვენს გვერდით და უყვარს ჩვენი მუსიკა, ოღონდ ამას მართლა თამამად ვიტყვი და არასოდეს არ მინდა რომ იმ ხალხს გავუწვილოთ და გავუცვლოთ იმედებით. ქართველი ხელოვანები ორი ქალაქის დაძმობილების საიუბილეო თარიღს ზაარბრუკენის თბილისის მოედანზე 17 ივლისს აღნიშნავენ.